Temas პირდაპირ ეთერში იმედა თარსალია აგრძელებს, იმედა მოგესალმებით და გისმენთ. ხელისუფლების მხრიდან დაკისრებული ჯარიმის 80 მილიონი ლარის გადახდის მიუხედავად ქართულ ჯგუფზე, მათ შორის ქართულ ბანკზე ჯერ კიდევ არ არის ყადაღა მოხსნილი. ჩვენ რამდენიმე წუთის წინ ვესაუბრეთ სასამართლო ბიუროს პრესსამსახურის ხელმძღვანელს, რომელმაც გვითხრა, რომ მათ უკვე მიმართეს სასამართლოს და სასამართლო 24 საათის განმავლობაში განიხილავს ყადაღის მოხსნის საკითხს. ასევე დღესვე ცნობილი გახდა კიდევ ერთი საკმაოდ საინტერესო ინფორმაცია იმ მოკლე დროში, როდესაც ქართულ ბანკში დროებითი მმართველი შეიყვანეს, მათ ვერ მომზადა შეკრულებები, რომ ბანკიდან 4 ბიზნეს ჯგუფს სესხი სახით გაიტანა 50 მილიონი დოლარი, რაც ფაქტიურად ბანკის პარალიზებას გამოიწვევდა. საუბარია ბანკიდან ამ თანხის 50 მილიონი დოლარის გატანაზე ყოველგვარი უზრუნველყოფის გარეშე. ნოდარ ჯავახიშვილმა დღეს ეს ინფორმაცია უკვე დაგვიდასტურა. ჩემი ინფორმაციით დაახლოებით 50 მილიონი დოლარის სესხის გაცემას აპირებდნენ, რისი განხორციელებაც შეუძლებელი იქნებოდა თუ დაახლოებით ამ თანხისას ისინი არ გაყიდნენ მომგებიან აქტივებს. ანუ ესეთი იდეა იყო, რაც იკვეთება, რომ მომგებიანი აქტივები უნდა გაეყიდათ და ზარალიანი აქტივები უნდა შეეძინათ. ესეთი ბოლო ინფორმაცია, ქართულ ჯგუფზე ყადაღა ჯერ კიდევ არ არის მოხსნილი და ამას განიხილავს სასამართლო 24 საათის განმავლობაში. ასევე შეგახსენებთ, რომ დროებითმა მმართველმა უკვე დატოვა ქართულ ჯგუფი და კომპანიას კვლავ ნოდარ ჯავახიშვილი დაუბრუნდა. ასევე დროებითი მმართველობის დროს იყო მცდელობა ქართულ ჯგუფის პარალიზების, რის გამოც გაფორმდა ხელშეკრულებები 50 მილიონი დოლარის სესხის სახით გატანის და ეს ინფორმაცია მეცხრეს უკვე დაუდასტურეს. მადლობა იმედა, თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში იმედა დარსალია საუბრობდა.